Wir sind da wirklich. Ай, сам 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 сам
Այսպես Դավիդա Թուրցա, եկեք Սամուդատի անձի աշխատողը, եկեք Պետրոսյանը, Յագուրի ցարի աշխատողը, դա ցալիա ծուգոմարովաշիա գործնելի գործնելի դա։ Դիտուս ուսիա սապտոս ուտես։ Թուկի գայտես ծորպոտը ժամած ամաթուկտից դա։ Սու ծորպոտը ժամած կոնդա բանը։ Ցանկացած ես քուշիքա դիտո կաչու ծորպոտս։ Մերը ուղը կաղկետ դա մեծ համիցավ ունի բողոս կաղկետ այս անովի հիսապուրավի դա իսրած բանձըի ոտարդորից ոտխոնցի ոտխուզդատ սանտիմետրի միթայի ոտարդրիլի իսարետ հարջերնի ու դա իսրո չեմ դեկ ուղը չատորովուրի ոյս միծ այս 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 այբարը ես պա պիրոլ միշտ, դիդիր աղդեմ եմ միտարել աթեղուլովիտ ուղուրի մտրը միծարի, չիկա գամուսատանի, ամսախուրավիտան, չեսվում միսատ, իսկ Ատոնով, ագիստույս այս միտա գավիտա, ոտրով շեղուզուլոտ,
როგორ არის კოჭები განსაკუთრებით იმ ადგილებში სადაც ჩამაგრებულია კოჭები არის შესაძლებელი ერთი პატარა ფრაგმენტი ამოიღო და არა არა იქ ყველა კუთხეში სხვა სიტუაციაა რა და თქვენ ისეთ რო ეს კოჭები დალეწილია საღი კოჭები რო დალეწილია ისე როგორი კოჭები იყო დამტრეული დამტრეული არა მოხსნის დროს დაილეს აჯახით არის დალეწილი მიდი და ნახე 2020 როგორც მთავარ არქიტექტორ ზედამხედველობის ფუნქცია ობიექტზე გააქვს ზოგადად როგორც არქიტექტორ ეს ფუნქცია ხო აქვს არქიტექტორს გააკეთებს პროექტს და მე რეაგირებ ზედამხედველობას. როდესაც თქვენ ობიექტზე უკვე დაწყებულია სამუშაოები, საწარმოო სამუშაოები, ეს ფუნქცია ავტომატურად უნდა იყოს თუ არა თქვენი მხრიდან ჩართული. და იქ უნდა ყოფილიყო თუ არა ვინმე გუშინ. და გეხვეწებოდით რომ მოდით მეთქი და მე გვეუნებოდით რომ არა. აი თქვენი საქმეა რა სქვია აშეგეცოთ უკაცრავად რა. ფულს კი ხდიან ამაში მაგის დედაოთ. ნაჯახით არის დაჩეხილი ის ის არის. როგორ არის ხე ამ წუთას თქვით და არ მეცალა და იმიტომ არ მივედიოდა. რა სქვია არ გეცალა. ჩვენ აქ ბოტანიკოსები ან კიბერნეტიკოსები არა ვართ. ჩვენ ვართ ამ დარგის სპეციალისტები. ჩვენს გამოკვლევებია პროექტი და ჩვენს ვიცით პასუხისგებლობა რა არის თავარი არქიტექტორის. ჩემ ობიექტზე მე რო არ მივიდე და არ ნახო მუშა რასაკეთებს არა? კარგი პროექტის შემთხვევაშიც კი გააკეთებს სულ სამუშაო. მაგრამ როდესაც არ მივალ ხო უფრო დიდათ იზრდება ის რისკი რომ ცუდად გააკეთოს. როდესაც პროექტი საერთოდ არ არსებობს. თქვენ მოგეუბნებით რომ აქ მიწისქვეშა ის უნდა მოეცხოს, ხო? სველი წერტილები. გეოლოგია არის გაკეთებული? გეოლოგია ამის საშუალებას გაძლევს? სად არის გეოლოგია? გეოლოგია მაინტერესებს, არქიტექტურა მაინტერესებს და კონსტრუქციული ნაწილი მაინტერესებს. ფუნქციურად რამდენი სამი და მაგი და განლაგდება მე ეს არ მაინტერესებს. არა დღეს. არა, არ გავარდა მისთვის მოსულება. არ ჩავიდა და გარდა დაგვიდა, სიდიზე ჩავიდა და დაგვიშტა ხოლმე ჩვენ თვითონ. აი პრესარი საერთოდ. კონსტრუქციულ ნაწილს ვერ დაგიბეჭდა არაბიანებს სამყაროებში. თქვენ ჩავიწერეთ. კონსტრუქტორებს ზანდებით და ის კონსტრუქტორების თქვენი ჯგუფია, ხო? ეს ხო ცალკე ამბავი არა? და როგორ გეუბნებით რომ კონსტრუქციულ ნაწილზე ვერ მიანად არ არსებობს ხო არ არსებობს რაღაც ისეთი სამუშაო რეალურად კლევა რა არის კლევა რა არის მითხარი კლევა არის რომ რაღაცები და მოიწნას ნალეს უნდა ჩამოვიყაროს და გადაიწყოს კლევას ნებართვა ჭირდება ერთად ეხლა წავიდე და მაგას კლევას ნებართვა ჭირდება სად არის ეს ნებართვა დემონტაჟი სად არის ნებართვა გაჩვენეთ რა შეიძლება და მოხსნა დეტალი სახურავის მოხსნა და ზონდაჟი ზონდაჟი არის კლევა მოხსნა არის დემონტაჟი ეს ერთი და იგივეა და თქვენ როგორ აი ხა როგორც კოლეგას ისე გელაპარაკეთ. როგორ არ გაინტერესებს თქვენს ობიექტზე, რომელზედაც ალბათ ფიქრობთ ძალიან ბევრს, დღეს რა ხდება? გუშინ და დღეს. და სახურავი არ არის გადახტილი. რა? აივანზე გადახტილია. აივანზე აივანზე არა, შიგნით შენობა. შენობაზე აივანი, ამ კლევა აი იმ შენობაზე. კოჭები არის დამრავლებული. მდინარეო, თქვენის აზრი? ხელოვნებაცოდნე ეს კლევა არსებობს ამისი? ვინ არის ხალხი ნებოსოდნა? ამ პროექტის ხალხი ნებოსოდნა ვინ არის? ეს იქნება ძველი. და კონსტრუქციული დასკვნა არის? არა, 2007 წელსა. ძველია. ეს არის მანანა სურამელაშვილი, რომელიც გაკეთებული 2007 წელს. და ამის რეკომენდაციები წაკითხული გაქვს. და ამ რეკომენდაციების მეთოდი გაკეთე? ხომა გავაკეთე კიდე ერთი შეხოლდა რა მანანა სურამელაშვილთან. იმიტომ რომ ისიც აღშფოთებულია ამასთან დაკავშირებით. ის არის მოგრეული, შიგი ფოხა. აი ეს ბუხარი კი რომელზეც იზაფიქრო. ეს არის ყველაზე ძვირფასი. აი ეს ბუხარიც კი ნახე ნაწილობრივ დაკარგულია. ეხლა ამ ბუხარს ჯერასაც ბატონი გამიმდინარეობს. გოგი, ეს არის 2007 წლის ყველა. იმ რეალობიდან გამომდინარე. დღეს 5 წლის შემდეგ უფრო დამძიმებულია სიტუაცია. თქვენ ხო ხვდებით რომ როგორ ეს პროექტი ასევე სახელოვნებას უნდა უკლება უკვე არ არის რეალური. იმიტომ რომ კორექტირება ძალიან დიდი დოზით არის საჭირო. თქვენ ამ კლევას ჯერ შეთ ამ კლევასაც არ აკლებთ, მაგრამ ამაზე დაკ